გავშოთ ამათ გუბაზე რაც მშუტურებს. ის რომ მიხავით ჩვენთან ერთად, ჩვენ ერთად ძალიან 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 ხოჭანად და მეტგრად, ეს სურვილი კი არა, ეს რეალობაა და ვაფიქსირებ ამას. იყავით ძმაო მაგრად რა, ძალიან გჭირდები და ცოცხალი უნდა დარჩე, იმიტომ რომ საქართველოსთვის იბრძვი შენ ვიცი დანამდვილებით და საქართველოს ბრძოლაში თავარი საკითხი არის შენ ჯანმრთელობის საკითხი. ისე ვერაფერს ვერ ვიცავ რა და შენ რო რამე დაგემართოს ზეგ გამტენიისას, ხო მიშა? ვარ 21-ში, მე 18 საუკუნეში. მე თავიდან სწორად ამბობდა რა, 21 საუკუნეში ვარ. შენ რო რამე დაგემართოს ხელფას მე მე ვიღა გადამიხდის. აი გუბაზ ეთქვა კი. ნიშა შენი ძმა არ არის, ნიშა არის ბიძია შენი. და უნდა მიმართო ეგრე ნიშა ბიძიათი და არა ძმათი. ვა, ვა, ვიჩე გუ. მე 18 საუკუნეში რატო იცი რომ ეხლა რაღაც ექვსთა კავშირი ხო იქნება და იქ ხო გუბაზი დიდი სტრატეგოსია. ზოგადად სუ აზიაში იყურებოდა და სუ ამონათებდა სხვა შორის ყველას რომ მე ერთი ვარ რომელიც რომელსაც შეულეს სირიის თემას დაალაგა. აზიაში დაალაგება შეუძლია, მაგრამ მე ღუმელთან არ მშვენენ და ეს ევროპა და ეს ჩვენი არ არისო და ეხლა უკვე რა თქმა უნდა რადიკალურად შეიცვალა. და გუბაზი ეს გაქნილი ეს საზიზღარე არსება ეს საზიზღარე როგორც სულით ისე ხორცით. ეს არ ამბობდა ერთი გაუპატიურებული ადამიანი მანახეთო. მეერე ამბობდა ხო? ეს არ ამბობდა, ვიხართო ერთი გამოდითო დადგმული რუსული სცენარი რო იყო, უნდა აფარო ის კადრები. დავიდა. გამაგებელი პრობლემა ის არა ეფარება. მორალური, პოლიტიკური, სამედიცინო გადაიყვანეთ მულტიპროფილურში და შეწყვეთ ის კაცი შიმშილობას და გადავალთ ნორმალურ სპარინგ რეჟიმში. მაგრამ არ გინდათ ეს, იმიტომ რომ სააკაშვილის დაავადება გინდათ, ბოსტნეულად გინდათ გადააქციოთ. ისეთი ავადმყოფობები გინდა აკიდო ბიძინა რომ მე აღდგენა აღარ მოხდეს. მე ხო ვიცი რასაც ფიქრობ თქვენ. მაგრამ იმიტომ რომ არ გინდათ იმ სასამართლოში რომ მოვა მიგილეც მოგილეცავთ მაგ იმას მრუდე სამართალს. და ამიტომ არ გინდათ იქ სასამართლოში მიშას მოსვლა. საერთოდ მიშა რო არსებობს, თქვენთვის პრობლემაა. კი ბატონო, რა ხელა პაუზებს აკეთებს მიჩო, ამჟე მუხცაგდებს. ვერ მოერევით არახად, ერთი კაცი ჩამოვიდა კედელს გადაღმაზის, ციხეშიზის, რას არ უშვებით, შეურაცხყოფას აღარ გონიათ რო აღენებ. თქვენ ქაჯებო, კოცებო. გონიათ რო ის შეურაცხყოფაა? ჩანს რანაირი ველურები ხართ რა. ველურები ხართ გამოყვაბულის ყედრნი. ის რომ მოგწო. თქვენ გაჯებო. რელიგიაზე აღარ არის ლაპარაკი, ან იმაზე გძნობებზე, რელიგიურ გძნობებზე, ან ინტელექტზე. არც იესოს ჩამოულია აქ ამ ქვეყანაში და არც სოკრატეს. ხართ ეგრე ველურები. იხილეთ ესა ქსენოფონტეს ანაბასისი. 26 საუკუნისი რანაირებიც ვიყავით, იმნაირი ველურები ვართ ახლაც. საღო საღოლს მაო მაგარის ბიჭიკო ბიჭო მე რა მაინტერესებს რომ სადღაც ეს ღმერთმა დიდხანს აწოხოს და ხომ მოკვდება რა აი ღმერთთან რომ მივადა შენს მაგრა გიჭალჭიო რო ეტყვი ბიჭო ეს არ შეიძლება ეგ ძალიან დიდ წვერვალებზე გადის რა თა ბიჭო როგორი სახით აკეთებს ამას სამსახიობო დაფარებული არა ეს არის კაცი რომელიც დახის რომ ყაზახეთში რაც გადისო ლიმონადი იქნება ჩვენ უნდა ვაიცნოთ მეო ფეხებზე მკიდიაო ფული უნდა ვიშოვო მაყუთიო პოლიტიკა იქნება მილიონი უნდა ვიშოვო და ბიჭო ნაგლია რა აი როგორია ის ძალიან მაგარი კაცია და მაგ ნაგლი ბიჭო ეგეთი ნაგლი მეორე არ არის რა მე არ მინახი ეგეთი ნაგლი იცი რატო იმიტომ რომ თქვათ შეიძლება სიგიჟეებში გიაბარამიძე ჯობნიდეს მაგრამ გიაბარამიძე გულწრფელია და ამის განსხვავება ის არის ტიპი ფულზე ვაფშე ყველაფერს აკეთებს ძალიან მაგარ პერფორმანსებს ძალიან მაგარ შოუს დგავს რა საღო გუბას ბიჭო რაღაცნაირი კაცია ბიჭო აი არ ვიცი ვისპარინგოთო ვისპარინგოთო ისეთ რეჟიმშიო თან კუანა რაღაცა პატარა პრობლემა სადაც არის ვისპარინგო მუხლი მკივა წინასწარ სტოპილოდებს იჭერს მერე იქიდან გამორბის ისინი გამოყავს რა ქვია სპეცრაზმელები ან მაიკა სპეცრაზმელები ან მაიკა აქ გამოსაცვლელი მაიკა აქ გამოსაცვლელი ან ბავშვებს დიდგორზე ელაპარაკება ბავშვებს დიდგორზე ელაპარაკება და ბავშვებს რომ ამოეპარება მელია მელია მააწნა მაგრად ო მაშინ მელიას ისინი თანა იყო მე გინება მადგება დღეს ყველა ვიდეოზე მაგრამ მელიამაც რომ მაგრა ჩაკიმა ხო მელიას ჩაკიმაზე ვიტყვი მაგრამ რელიგიურ ზნობებს და ჰუმანიზმზე რო ლაპარაკობენ ადამიანები ვინც დღეს
კიდევ ერთხელ ეხლა კადრები, სადაც მეგის ქარდავა ღვთისმშობლის ხატის წინ. ეგ კადრები არ ეხილა. უნდა ეხილათ. რატო? ნაუ ფიდში მაინც ამოვარდება და პირველ 5 წამს არა, ზოგადად ამ კადრებში გადავიაზრეთ, ბაჭო. ჯო. რო ეგ იყო რუსული სცენარი და დადგმული, ეგ ვაფშე დიფეიკია, ოცნებამ გააკეთაო. ეგეც? ეგეც. და ჩანს ალეკო მუხაძეც ჩანს და ეს დედააფეთქებული მეგის კარდავა არის ოპერატორი ჩანს. ოპერატორი გააკეთეს. აი, შეიძლება ახალი მასავა. მეგის კარდავა იღებს მაგ ვიდეოს, ბიჭო. ხო, ელისო, ხო, და ელისო კილაძეს არ უთქვია და შერატო ამბობ. მე ვაწვდი, ვაწვდი ინსპირაციას. არა, არა, ელისო კილაძე თქვა, რომ აქო მეგის კარდავა არ გამებრავოთ. ანუ მეგის კარდავა ელისო კილაძესთან წკი. მეგის კარდავაზე თავიდან ხო დაიჭირეს კაცო თადარიგი და ხო გალანძღეს უგულავდან დაწყებული შამარ უცნობო ორჯერ ღირსების ორდენი აქვს გადაცემული. წარმოდგენა არ მაქვს ვინ არისო, უგულავა მლანძღა რომ მაგისნაირების დამსახურება იყო ჩვენს სამეში რამე ცუდი. და ესეთ მანკი ახლა უნდა ვიგებდეთ ამას მეგისი თუ ჩვენი არის მიატოვა ყველამ რა ხო და მაგითო მიატოვეს იმიტომ რომ იცოდნე რომ მაგ პერვერტ სახში მსგავსი რაღაცები კიდე შემონახული ექნებოდა და ყველა წინდა წინ დაიჭირეს თავი იმიტომ რომ ეს არ გვევა შენ ვიღაცები ჩანან ხვებიც ან ბაზრობენ ვინ გასცა ეს ძანები ახალაიებ რა თქმა უნდა და აზე ხარ გიგი მე არ მინახავს გიგი მდაარტყა მე აი ეგ ადრე რო დაარტყა რო ჩამოვიდა მაშინ ხოდი გავუშვა მე მგონია რომ კოცებს რო შემოუტრიალდნენ გუბაზი გავუშვა ისინი რო მეგისა თქვენიაო ჩანერგილი იყო გუბაზი რო საკმარისი გახდა აი სააკაშვილის სააკაშვილის ესა რა ქვია დრამატიზმი და დრამა რაც ხდება ჩვენ კონცერტს ბევრ რამეს ითვალისწინებს მიშა ბევრი რამისთვის ხნა ესა ერთ-ერთი მთავარი მიზეზი რატომ ხნა იმიტომ სააკაშვილმა კარგად იცოდა უკვე რომ დასავლეთ ძალიან აცრუებული აქვს გული აღმოსავლეთზე განსაკუთრებით ქაბულის შემდეგ სხვათაშორის ამ თემას კიევშიც ჰქონდა ქაბულში მოკვდა ამბებზე საუბარი რა შედეგები შეიძლება და ახლა მოტრიალდება მასიურადდება აქ სხვათა ძალიან მაგარია ეს ქალი ვერ მიუხვდი ანუ დასავლეთ აცრუებული აქვს არა მარტო საქართველოსზე არამედ აზიაზე აღმოსავლეთზე ახლა ზოგადად რა და რაკიღა მიშა ჩამოვიდა ის არა მარტო საქართველოს მიატრიალებს ახლა აღმოსავლეთს გადაარჩენს ავღანეთსაც გადაარჩენს თურქეს ყველას გადაარჩენს და ისე ორბიტაზე დააბრუნებს მიშა ხო რეგიონალური მნიშვნელობის ლიდერი ხო აბა მარტო საქართველო მარტო საქართველო და უკრაინა არა ზოგადად მისი ეს არის დასავლეთის ვარცკლავი ვაუსო ხო შესაბამისად მორიგი პორცია ვაზელინისა თქვენ კიდე მეგის კარდავაზე ვაპარაკობთ და რაღაცეებზე. რა თქმა უნდა. თას ეჯახები ტიტანს. ხო და შესაბამისად კიდევ ერთი ვიდეოც არსებობს. აი ზღაპარი მოყვა გუბაზი. კიდე გუბაზია. ბატონო. გაუშვათ? მეტი დეფიციტური დროის, იმიტომ რომ მიშას ჯანმრთელობა ძალიან უარესდება და შეიძლება რაღაც ეს ციფერი ხაზ მე არავარ. ექიმია ვიცი, მაგრამ რაღაც წარმოდგენა მაქვს და ექიმებსაც ვიცნობ, ხო? არსებობს რაღაცა ზღვარი, როცა რო შეწყვიტოს მერე, შეიძლება საკმაოდ ძიმე შედეგებით დამთავრდეს, ხო? რაც შეეხება სალომე ზურაბიშვილის განცხადებას, მე ვფიქრობ, რომ ეს არის ვალი მოიხადა. მან საკმაოდ ეშმაკი ქალბატონია, ქალბატონი სალომე, უბრალოდ სალომე ზურაბიშვილი. ევროპაში როგორც ჩანს, დარწმუნებულები თქვენ და ესტონეთის პრეზიდენტსაც შეხვდა იქა. ხო, ევროპაში მასთან იქნებოდა საკმაოდ სერიოზული საუბარი სააკაშვილის კაზუსთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ასეთი რამე მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ევროპას არ უნახავს ასეთი რამე. ხო? სახელმწიფოს მეთაურებს როგორც ექცევიან რა. მე შემიძლია თქვა, რომ ევროპას მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ასეთი სახელმწიფო მეთაური არ უნახავს. როგორც არის სააკაშვილი. კიდე ან გუბაზ ბახვდი იმას ამბობს, რომ მეორე მსოფლიო ომის მერე ვისაც ეგრე მოექცნენ, ძალიან კარგად ვიცით, ესე არ უნდა მოქცეოდნენ. ჰიტლერს. ნიურნბერგის პროცესია არ უნდა ყოფილიყო. არა, არა. გუბაზისთვის ეგეც პრობლემურია. ბიჭო, რა არიცი? რამდენი აქ გუბაზის სარჩო რა? და იცი რა მაინც. ამაში რამდენს იღებს? აი ამ ყველა ჯერ ხო ეს ისტორიულად თურმე რა ბეცი ყოფილა. то специалурად ამოს ამას რა ის მეორე მსოფლიო ომის მერე არ ყოფილა. აბა 90-იანების რუმინეთი რა იყო. ვაი მაგ ჩაუშესკუ არის. არა, სულელია მართლა, მაგრამ იცი რა მაინტერესებს? აი შიმშილობა ეხა მეგის კარდავამაც რო დაიწყოს. ხო, ძალიან კარგი თქვა. ჭოტორნიშვილმა ჩვენმა მეგობარმა დაპოსტა ძალიან კარგი ამბავი რო
Миша, ხო, შიმშილობს და მის გადასარჩენად ხომ სრულად ერი უნდა მობილიზდეს და აქ თუ ვერ მოხერხ და უცხოეთში უნდა გავაგზავნოთ და აი დაუშვათ მეგის ქარდავა რა ადამიანი არ არის მიხედვით მისი მონსტრობისა. ადამიანია, ადამიანის სახეში არის მონსტრი და აქვს ადამიანის უფლებები და ეგეც უნდა გადავიყვანოთ თავისუფლების ბალანსი. ყველა ვარიანტი უკვე უნდა შეუსრულო რა მოთხოვნა. რატო არა, ის პრეცედენტი ხო არის უკვე. ხო, ლევას კარგად ეწერა რომ ჯობნის ავადმყოფო არის ლევა და რატო უნდა დასვა წერტილი საქართველოს. პირდაპირ შვეიცარიაში რომ გავაგზავნოთ, ფაქტი კარგი ჰავაა. უკეთესი შეიძლება. კარგი ჰავაა. უშაველი მაგალითად ეხა სეზონია. და უკეთესი შეიძლება აღმოაჩინო მე. ალპებში კარგია.